აზატ მანუკიანის 70 წლის ფოტოგრაფია. ის ერთადერთია თბილისში, ვინც პორტრეტებს ისევ ძველებური ფოტოაპარატით იღებს. მის ფოტოატელიეს სწავლობაში ძველი თბილისელები კარგად იცნობენ. კახი კავსაზე რო შემოვიდა ახლა შემთხვევით შემოვიდა და ეს სურათები რო ნახა, ვაჰ, ვაჰ. აი ეს ყველა აქ ყოფილან ეს სახიობები და მარტო მე არა ვარ ახაო. მე ვთქვი ბატონო კახი, შენს გადაგიღებ სომხურად კახი ნიშნავს ჩამოკიდვა. მე ვთქვი შენს კახემ, ესე იგი შენს ჩამოკიდა ბოლო. კი ბატონო გადამიღე და როგორც გინდა ჩამოკიდე. ოდა გადავიღე, ეს იყო მაღაზე მოგონებები მაქვს დაწერილი. Manukianმა პირველი ფოტო 1955 წელს გადაიღო. როცა ბიძამისმა ომიდან ფოტოაპარატი ჩამოუტანა. პირველი გაკვეთილები კი ფოტოგრაფიაში ერთმა ებრაელმა ფოტოგრაფმა ჩაუტარა. ქალაქში სახელი მალე გაითქვა. გადაღება ცოტა ხნით მხოლოდ საბჭოთა კავშირის დაშლამდე შეწყვიტა და მემუარების წერა დაიწყო. მოგონებები, ვის გადავიღე, როგორ გადავიღე, ჩემი წინაპრების ისტორია, როგორ ჩამოვიდნენ სულ იქედან დასავლეთ სომხეთიდან, როგორ ჩამოვიდნენ, რა გენოციდი იყო, აი ეს ყველაფერი, ყველაფერი მაქვს ამერტილი აი ამ წიგნებში.